მოკლედ მეგობრებო, წარმოგიდგენთ ჩემ მეგობრის აქაუნტი. ცუდია, არაფერი არ ყავს. ნუ პირველ რიგში რაც მე ძალიან მაინტერესებს, ეგ არის ბრაულერის ამოვარდნის შანსი თქო სუპერ რეირი ყავს და თუ ბრაულერი ამოვა, კი არ იქნება. ნუ გამავრცავთ, მოდი თავიდანვე და ან ეპიკი აუცილებლად იქნება, მე მგონი ეს იქნება პამი ან ფრენკი უფრო კაი. ან ბეაც ძალიან მაგარია მეგობრებო, ბიბი მე მგონი ყველაზე მეტად ბიბი გაუხარდება, როგორც ვფიქრობ. ანუ რა ვიცი, თან არ ვთქვი რა ბრაულერი გაუხარდებოდა, მაგრამ კაი, ეხლა შანსების გადავამოწმოთ მეგობრებო, თუ რამდენია ეს, ანუ არ ქონდა ბრილიანტები, თორე ამასაც გამახსნევინებ და ოკეი, ლეგენდარი ბრაულერიც ნახეთ, არც თუ ისე ცოტაა მეგობრებო, მისტიკალიც ნორმალურადაა და ეპიკ ბრაულერი ძალიან ბევრია და იმედი მაქვს რამეს დავაგდებთ, უბრალო რამეს მაინც. ნუ დავიწყოთ მეგობრებო, 10 ბოქსი გვაქვს და ნუ პირველი ბოქსიდან არაფერი, ნუ როგორც თავად ესე ხდება თამაშებში. ნუ შელის მივცეთ, იმიტომ რომ შელი უნდა გადაიყვანოს ალბათ. შელის გადაყვანას აპირებთ 9 პოუერზე და სტარ პოუერიც ექნება შელისი და ნუ იქამდე გავაგრძელებთ ბოქსების გახსნა მეგობრებო იმედი მაქვს რამე დატრიალდება და ბრაულერი იქნება რამე დატრიალდეს. ელემენტარულად დატრიალდი უბრალოდ. ნუ მოკლედ მეგობრებო შეიძლება არაფერი არ ამოვიდეს, მაგრამ ძალიან მინდა უბრალოდ დაწერეთ ტრიალი კომენტარებში და ძალიან მაგარი იქნება თუ ტრიალს დაწერ და ამოვა რამე შენი ამოვიდეს ერთი რამე და ვიდეოში კი არა ისედაც კაი ხანია მეგობრებო არაფერი არ ამოსულა და იმედი მაქვს ამ ბოლო ბოქსიდან მაინც რამე ამოვა, ზოგჯერ ამოდის ხოლმე ბოლოდან, მაგრამ არ მგონია რომ ერთი ბოქსიდან რამე ამოვიდეს და ეხა მეთქი დატრიალდა და ძალიან გამიხარდა. მაგრამ დღესაც უძველეს იყო მეგობრებო, მაგრამ ნუ იქამდე დაგათვალიერებინებთ აკაუნტს, ეს აკაუნტი არ გათამაშდება არასდროს, იმიტომ რომ ჩემი მეგობრისაა და ანუ ხო ხვდებით. და ნუ იმედი მაქვს შემდეგზე დავუგდებთ მაინც ფრენკს, პამს, პაიპერს ან ბიბის, ან ყველაზე მეტად გაუხარდებოდა აი ჩვენი უჩინარი და უფრო სწორედ არაადამიანური ბრაულერი, იმიტომ რომ ნუ უცნობი ადამიანია რა ხო ხვდებით, ანუ ადამიანს არ გავს, ნუ როგორც ეძახიან. სენდი ძალიან გაუხარდება, მაგრამ ლეონი ძალიან უყვარს, ნუ რავი, ლეონი უყვარს ბოლო დონემდე. აბა თუ სწუდება იქამდე, ოპაც, აქ მიწუდა, აქ მიწუდა, აქ მიწუდა, აქ მიწუდა, ყველაზე პატარა შანსები არის აი იქამდე მიწუდა მის. აქ ვერ წუდება ყველაზე კარგად. ნუ რა მნიშვნელობა აქვს მაგას? დღესაც სულ იყო გემშვიდობებით, აბა ე და აბა ხო მეგობრებო და დაიდება ხვალ შემდეგი ვიდეო.